ამბობენ რომ პარტია. ბიჭო, ჩვენ სინამდვილეში ვიც ახართ ახლა თქვენ არანაირი პარტია ჩვენ არა ვართ. ჩვენ ვართ მეგობრების და ქუჩურად რო ვთქვათ, ზმაკაცების ერთობა. ესა ვართ ჩვენ. პარტიად იმიტომ არის რეგისტრირებული ეს ერთობა, ნუ ახლა მე სასულიერო პირი ვარ და მამა დავითი და წევრად არ გავწერიანდებით ოფიციალურად. ეს პარტიად იმიტომ დარეგისტრირდა, რომ ეს არის თანამედროვე ბრძოლის სიარაღი. პარტია დარეგისტრირება. ჩვენ რო ცხოვრობდეთ ახლა მე-18 საუკუნის შუა წლებში იმერეთში, ჩვენ ვიქნებოდით ფიცისკაცები. სოლომონ პირველის ფიცისკაცებია ეს, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ახლა ფიცისკაცობა არის. ეს არის ახლა თანამედროვე გაგებით პარტიაში შექმნა სოლომონ პირველმა ერთგულების ჯგუფი ფიცისკაცები. ეს არის და თავის დროზე კიდევ აღმაშენებელსაც და ყველა დროში არის ასეთი ადამიანები, ერთად შეკრული ორგანიზებული ძალა. პირველი რაც გააკეთა აღმაშენებელმა, ერთად შეკრული რამდენიმე 1000-1500 კაციანი გვარდია შექმნა ჯერ. ეს არის ასაც ახლა ჩვენა ვართ. ეგ არის. გინდა პარტია დაარქვით, გინდა ფიცისკაცები დაარქვით, გინდა გვარდია დაარქვით, რაც გინდათ ის დაარქვით. ერთი ჩვენ ვიცით რომ მე ვისთანაც გავარ ახლა ჯერ აქ ვისაც უყურებდა ამ ხალხის სახით კიდე ძალიან ბევრი ადამიანი. მაგათთან ერთად თანამებრძოლობა არის ჩემი უზომო ბედნიერება. და ეს რაც გინდათ ის დაარქვით, კაცო. ფიცისკაცებმა იქ სოლომონ პირველის დროს ციხეები რო აიღეს. ხო არ გონია ვინმეს რომ ფიცისკაცები ბევრი იყვნენ ნამეტანი. არა, რა ბევრი იყვნენ. რამდენიმე ასეული ადამიანი იყო, ესაც ბევრია მე მგონი კიდე. მაგრამ როგორ დადე შედეგები? იმიტომ რომ სალკე ყველა იყო პიროვნება. მებრძოლები იყვნენ, მოტივირებულები იყვნენ. აი ეს არის ძალა. და ასეთ ხალხის ერთობას ვხედავ მე. და ეს ერთობა მიუხედავად ჯერჯერობით არ არის უმრავლესობაში, ისევე როგორც სალამ ხრესილი არ მოხდა, მანამდე ჯერ კიდე არ იყო გამყარებული მათი ძალა. ხრესილის მერე გამყარდა, თუმცა სამართლიანობა მოითხოვს თურქები, ანუ მაშინ თურქები არ ერქვა, ოსმალები ერქვა. იმერეთიდან ბოლომდე გაყრილი მაინც არ იყო. ძალიან შესუსტდა, ძალიან გაიზარდა სოლომონ პირველის ძალაუფლება და გავლენა ხრესილი ბრძოლის მერე, მაგრამ ქუთაისის გარნიზონიდან 71-ში მოხდა თურქული გარნიზონის გაყრა ქუთაისიდან 74 წლის მერე. ერთმა მოგცეს იმის ზალა და მადლი, რომ არ შევორგულდეთ ბრძოლაში. ღმერთმა მოგცეს იმის ზალა და მადლი, რომ არ გავტყდეთ და არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ვაიმე დედა მოგვაყენეს დარტყმა და რაღა გვეშველება. ამ შემთხვევაში შეგახსენებთ ელია წინასწარმეტყველის ეპიზოდს. აგერ ამდენი 2 დღის 3 დღის წინ იყო ელია წინასწარმეტყველის ხსენება, ელიაობა. როდესაც მარტო დარჩა დევნილი ელია, ვიღა დარჩა უფალო, ჩემს გარდაო, რომ ბალაამის კერპისთვის თაყვანი რომ არ ქონდეს ნაცემიო. მაგა იგონა უფლის ხმა, რომ 7000 კაცია კიდე დარჩენილი ელიაო, 7000 კაციო. ეს ხალხი გაფანტული იყო. 7000 კაცი ერთი შეხედვით ბევრი არ არის, კაცო მთელი ერში 7000 კაცი, მაგრამ კარგად ორგანიზებული 7000 კაცი უკი არმია არის. თვითონ გაფანტული მდგომარეობაში მყოფი არაფერს არ მოადგენს, მაგრამ კარგად ორგანიზებული არმია არის, უკვე რომელიც ტერს ამარცხებს. ასე რომ ჩვენთან იგივე მდგომარეობა, თავარია რომ ჩვენ კარგად ორგანიზებული, თანმიმდევრული გინდა გუნდი დაარქვი, გინდა პარტია დაარქვი, გინდა ფიცისკაცები, რაც გინდათ ის დაარქვი, სულ ერთია, ჩვენი ერთობა იყოს კარგად ორგანიზებული, როგორც ერთი ადამიანი და როგორც მათთვის მომწონს ძალიან გლადიატორი როა ფილმი, როგორც ერთმა ადამიანმა ისე უნდა ვიბრძოლოთო და იქ უცნობი ხალხი რომ ავტომატურად გაერთიანდება მაქსიმუსის ბრძანების ქვეშ, უცებ ცნობენ ვინ არის გენერალი
და გაიმარჯვებენ კიდეც. გლადიატორის მომენტი ალბათ ვისაც დაყურები გაქვთ. როგორც ერთმა ცოცხალმა ორგანიზმმა უნდა ვიბრძოლოთ, ანუ ერთის სიტყვის ბრძანების მიხედვით ვიმოქმედოთ ყველა, ანუ ორგანიზებულად. ჯარი როგორ იმარჯვებს. ესაც კაცად იცავს დისციპლინას. ეს არის გამარჯვების მთავარი ურყევი ფორმულა. გაგაზიაროთ მაღალმა ღმერთმა და როგორც დათომ თქვა, მეც იგივეს გავიმეორებ, მახარებ თქვენი თანამებრძოლობა.